BMG. საქართველოს წყლის რესურსების მართვის არაერთი კანონი და რეგულაცია აქვს, რომლებიც 90-იან წლებში დაიწერა და 2003 წელს ნაწილობრივ შეიცვალა, თუმცა ცვლილებები ყოველთვის ცხადი და თანმიმდევრული სტრატეგიის ნაწილი არ ყოფილა. შედეგად, მოქმედი კანონმდებლობა არის გამოუსადეგარი და დანაწევრებული სისტემა. აი ესეთი კვლევით ანგარიშს აქვეყნებს საქართველოს წყლის რესურსების მართვის ეკონომიკური ინსტრუმენტები. ანგარიში ვკითხულობთ, რომ საქართველოს მთავრობამ დაიწყო ქართული წყლის რესურსების მართვის კანონმდებლობის შეცვლა, რათა დააკმაყოფილოს 2014 წლის ივნისში ევროკავშირთან განკარგულებული ასწრების შესახებ შეთანხმების ნაკისრი ვალდებულებები. რა გამოწვევები და პრობლემები აქვს ქვეყანას, ლევან ფავლენიშვილი ჩაუყენებს საქმის კურსში. ლევან, საღამომშვიდობის, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. დასაწყისში აღნიშნოთ, რომ კვლევა საკმაოდ მოცულობითია, შესაბამისად მის ძალიან ღრმა ანალიზს ახლა ვერ გავაკეთებ, თუმცა თავშივე რომ გითხრათ, მიზანი რა იყო კვლევისა, რომელიც აი ესეთმა გააკეთა? საავშტოვის ბექა, მადლობა მოწვევისთვის. ახალი კანონმდებლობა, რომელიც ევროკავშირის წყლის ჩარჩო დირექტივას შეესაბამება, თავისთავში გულისხმობს იმას, რომ უნდა გამოყენებული იყოს ეკონომიკური ინსტრუმენტები წყლის მართვის, წყლის რესურსების მართვისთვის. ეს თავისთავში იმას გულისხმობს, რომ ერთ-ერთი ყველაზე მარტივი რაც იქნება, აუცილებლად დაწესდება მოსაკლებლები წყლის რესურსებზე. ამ შემთხვევაში ჩვენ საუბრობთ ზედაპირულ წყალზე, მდინარეებზე და ასე შემდეგ. და იმიტომ რომ მიწისქვეშა წყალზე უკვე არსებობს ესეთი მოსაკრებლები. უნდა დაწესდეს მოსაკრებლების ახალი სისტემა. ნებართვების კუთხე ჩვენთან ახდება დაბენზურების, არის თუ არა ჯარიმები, დღეს არსებული ვითარება როგორია და მოკლედ დროს თუ შეიძლება ამ ყველაფრის გამოსწორება? დღეს ნებართვა როგორც ასეთი წყალჩაშვებისთვის არ არის, რაც ეს ლიცენზიის ფორმა რო კონდეს. თუმცა ახალი კანონმდებლობა როგორცა იქნება მიღებული, იმიტომ რომ ნებისმიერ შემთხვევაში უნდა მივიღოთ ვალდებულება. ესეთი ნებართვები შემოვა ქართულ კანონმდებლობაში. და ეს ნებართვები უბრალოდ უნდა იყოს დანერგილი მაქსიმალურად მარტივად იმისათვის, რომ წყალწყლის გამომყენებლებს იოლად შეეძლოთ, რომ მართონ თავიანთი საქმიანობა, ანუ ეს არ უნდა უქმნიდეს მათ პრობლემას. თუმცა რაც შეეხება თვითონ ნებართვების, ანუ მაქსიმალურად უნდა იყოს მიმართული იქითკენ, რომ მოსაკნებლები, რომლებიც დაწესდება, იყოს დაწესებული სხვადასხვა ტიპის დამბინძურებლების მიხედვით და არა რაც ზოგადად დავშოთ რაც X რაოდენობა ის წყლის ჩაშვებაზე. თუ არის კვლევაში, რა ეფექტი ექნება ეკონომიკური აი ამ პროცესის მოგვარებას და წყლის რესურსის ეფექტურ მართვას? ჩვენ ეგეთი ხარჯსარგებლიანობის ანალიზი არ ჩაგვიტარებია, იმიტომ რომ ჯერ პირველი ეტაპის გადაწყვეტილება უნდა იყოს ამაზე მიღებული, რომ შემდეგ მოხდეს გათვლა და დავითვალოთ უკვე კონკრეტულად ეს ეფექტი. თუმცა რაც შეეხება ყველა საინტერესო რაც არის მომხმარებლებზე, ეფექტს წყლის მომხმარებლებზე, ჩვენ ვფიქრობთ, რომ პირველ ეტაპზე, როდესაც მოხდება დაწესება საწყის რესურსზე, ზედაპირულ წყალზე მოსაკრებლების და გადაიხედება მიწისქვეშა წყალზე, ჩვენ არ ვფიქრობთ, რომ ეს განსაკუთრებულ ზეგავლენას მოახდენს საბოლოო მომხმარებელზე, იმიტომ რომ იქ ერთი რო კანონმდებლობა წყალი არ გაძვირდება მარტივად, ხო, წყალი, ჩვენ არ ვფიქრობთ, რომ წყალი არ გაძვირდება, იმიტომ რომ ერთის მხრივ ამან უნდა სტიმული, ამის იდეა ის არის, რომ მან სტიმული უნდა შეუქმნას იმ კომპანიებს, ვინც მართავენ ინფრასტრუქტურას, რომ გამოასწორონ ყველანაირი დანაკარგები, რომლებიც აქვთ თავიანთ სისტემაში და თუ ისინი მოახდენენ ამ დანაკარგების გამოსწორებას, ეს სისტემა შექმნის სტიმულს იმისთვის, რომ წყალი, რაც ძელოდიან პერიოდში ყოველ შემთხვევაში მის პასი არ გაიზარდეს. დიდი მადლობა, ლევან ფავლენიშვილი იყო საქმის კურსეთერში, მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობისთვის.